تقيم شوي دوبي سامر شوكا شو اسمه ورا بس ممكن سامر بيتها لا ركورا خارج كراوي تبي خير يا تالي جو اتهنا استدروم خير تكارغات كارغ استوم ريبت روغوري لا مازي كوكو ابو موكي قانت ستوديا شي ناكت ما قولي بس ميدا بود خواه سالم داويت خط لاب اراكس روم دخيس روت شي سولا ميدقوم ابي سامد اتشنو ستاندارت ابي سميمار شي سولا ميدقوم ابي ارسول ابي سات ميدس مي مقصد رو دسات ميوي قاوي فغزمه تورمت اتوستي كاتيگوري ولو تاكزالولي قو زدمتي مزروبا دا اسابة وارجيشي مقصد روم كاتيگوري რიულად ამიგზელეს ყველანაირი ტიპის ვარჯიში იოგა და პილატესიც კი დღეს უკვე შეიცვალა სტანდარტები როგორც აღნიშნე და პირიქით ორსულებს მოუწოდებენ რომ ზუსტად ისეთი ტიპის ცხოვრება გააგრძელონ როგორც მანამდე იყო ვარჯიში სასარგებლო არის და დღეს ჩვენ სტუდიაში ნანა რუხაძე ყავს სერტიფიცირებული თანექიმი თან პილატესის ინსტრუქტორი ჩემი კოლეგა როგორ ტელევიზიიდან ქედი ხატიაშვილი პირველად ერთად მუშაობდი და ქედი ფანტასტიკურად გამოიყურები მე-6 თვეში ხარ ხო? კი ბატონო. მადლობა. შეიძლება მადლობა. არ შეუერთ და არაჩეულებო. თან ალბათ თავის თავ ჩვენ ვლაპარაკობდი თავიდან შემიძლია რომ რახან ტან მოვარჯიშე ხარ ვიფიქრე რომ ამიტომ ხარ ესეთ კარგ ფორმაში თუმცა თქვი რომ პირველ ორსულობის დროს ასე არისო. მოდი დავიწყოთ ზოგადად შენი დამოკიდებულება როგორი არის? ვარჯიში ხო არ ნერვიულობ იმიტომ მეც ჰქონდა ცოტათი შფოთვა რომ აი ბავშვი ყავს მიცელში უნდა მოვფრთხილდე და ეხა ზედმეტი დატვირთვის დროს რამე არ დაუზიანო ეს ფიქრი ალბათ ყოველთვის გვაქვს კი მე მგონი ყველა დედასაც ნებისმიერ ორსულობის შემთხვევაში აი ნებისმიერ დროს მძიმეს რო წევან რო შეექცივდება პირველ იმაზეც რომ და არ მიაყენა ზიანი ხო მაყურებელს უთხრეთ ვარჯიშებ აქტიურად ხო მთელი ორსულობის მანძილზე და ავარჯიშებს არა მარტო ვარჯიშებს, არამედ ბავშვებსაც ავარჯიშებს პრესტაჟ. ჩემი ცხოვრების რითმი არ შეცვლილა. ერთადერთი პირველი ორი თვე ნამდვილად ძალიან რთული იყო, მქონდა ტოქსიკოზიც, რაღაც შაკიკი დამიბრუნდა წნევები პირველი ორი თვე. მაგრამ ყველაფერი მჯერა რო აქედან მოდის და პირველი ორსულობა ძალიან რთული მქონდა, მთელი 9 თვე ტოქსიკოზი, ეს სირთულეები და ისე ვიყავი განწყობილი რომ არა უშავს, შეიძლება აქ ერთ თვეში გამიაროს, შეიძლება ორ თვეში გამიაროს, სამ თვეში, ну ესეც მოხდა. და ორ თვეში რაღაცა აი პოზიტიური განწყობით მე მგონი დავძლია ეს მდგომარეობა და მაშინვე დავუბრუნდი სპორტ დარბას, იმიტომ რომ უმოძრაობისგან მტკიოდა წელი და მომატებული მაქვს ხომ მხოლოდ 3.5 კილო, მაგრამ ვგრძნობ რომ დეფიციტში ვარ წასული ცხიმის ნაკლებობა მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან სწორად ვიკვებები. იმიტომ რომ ბავშვს სჭირდება ჯანსაღი საკვები. პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა, ჩემგან იღებს ის ყველაფერს, ხო, რაც სჭირდება. და თან ანასტასიაზე 12 წლის წინ მქონდა მომატებული 12 კილო, მაგრამ გამოვიყურებოდი როგორც პლუს 25. აი არის შეშუპების ბრალიც. ხო, თუმცა მარილიანს საკვებს ვერიდებოდი, სითხესაც მეტნაკლებად ვაკონტროლებდი, ხო, აი ნუ არ ვიცი რატო. კეთი, არის სანამ ნანასთან გადავა, მინდა გკითხო, რომ აქვს შენთვის მნიშვნელობა წონას, იმიტომ ვიზუალური თვალსაზრისით ახლა მოიმატებ არ მოიმატებ თუ არის არ დაუმალავ აქვს არის ხო მესმის კი მეტნაკლებად მაინც მე მგონი ყოველას გვადარდებს ხოლმე და არა მარტო არ იმიტომ რომ რეალურად წონაში მოიმატე და ლამაზად ვერ გამოიყურებს სინამდვილეში ძალიან მაგარი რაღაცა მოვისმინე ამას წინაპრებ რომ წარმოიდგინეთ რომ 1 ლიტრიანი წყალი ავავსოთ ბოთლში და ჩავასხათ და დავიჭიროთ და მთელი დღე ატარე ეს წონა რამოდენიმე კილო ხო მინიმუმთან 1 ლიტრი კი სუბუქსია. აი, წარმოიდგინე თუ ზედმეტი 10 კილო გაქვს, 5 კილო დაიჭირე 10 და 5 კილო და ატარე მთელი დღე და წარმოიდგინე რა დღეში იქნები რა. როგორ გამიცინე? ხო და რომ ის ხერხემლის სკივილი იქნება თუ სხვა ყველაფერი, წარმოიდგინე ამ ხოლმე დისკომფორტს. ნანა, გამარჯობათ. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. როგორი ხო, როგორ უნდა რა უნდა გაითვალისწინო სულმა? მე ვფიქრობ, რომ იმასაც მნიშვნელობა აქვს, მანამდე თუ ვარჯიშობდი, შემდეგ როგორ განაგრძობ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მიაზრეთ ხო, აი რაღაც ორსულობაში დაწყება ვარჯიშის, ხო, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მას აქვს უკვე ვარჯიშის გამოცდილება და იცის მიდგომა ვარჯიშის მიმართ და თუ დამწყებია ყოველთვის ვურჩევთ, რომ დაიწყოს აერობული ვარჯიში, ან განმარტავ ვარჯიში ჟანგბადით, ან მეტი პულსის საჩქარება, რომ ციცხს მიეწოდოს ჟანგბადი, ანუ და გულისცემა ცოტა ავაჩქაროთ. ცურვა იქნება ეს, პილატესი იქნება ეს, იოგა იქნება, ჯგუფური ვარჯიშები, მაგრამ ჯგუფური ვარჯიშისგან თუ სპეციალურად არ არის შექმნილი ორსულებისთვის და მხოლოდ ორსულებმა უნდა ივარჯიშონ იქ, იცოდეს ინსტრუქტორმა ყველა ორსულია, მაშინ ინდივიდუალური მიდგომა, პილატესი იქნება ეს, იოგა იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა
და ვარჯიშები არის სპეციფიკური. კეთილი შენ როდესაც უკვე გაიგე რომ ორსულად ხარ, შეცვალე შენი ვარჯიშის რუტინა. არის გარკვეული მოძრაობები, რაც ორსულებისთვის არ არის რეკომენდებული. კი, კი, რა თქმა უნდა და აი მანამდე უცებ დაუბრუნდები ამ საკითხს, რაც აღნიშნეთ ხმ ინსტაგრამზე ხშირად ვდებ ვარჯიშებს და ძალიან ბევრი მიმდევარი აღმოჩნდა რომ ორსულად არის, რაც ძალიან გამიხარდა, მაგრამ ხო აი სულ ვამბობ ხოლმე, არ უნდა დაიწყონ ზუსტად აი ეს ვარჯიშები, რასაც მაგალითად მე ვაკეთებ, ან ის ადამიანები, ვინც 10 წელი ვარჯიშობენ, ორსულობაში, აი ეს ყველა ორსულმა რომ გაითვალისწინოს, რომ თუ აქამდე არ ვარჯიშიათ, მაშინ ძალიან ძალიან მსუბუქი მოძრაობებით უნდა დაიწყონ დატვირთვა. ვირიქით მე მგონი ესეთი რჩევა არის, რომ რასაც ვაკეთებით ორსულობამდე, ზუსტად იმ ტემპში გავაგრძელოთ ორსულობის დროსაც. თუმცა მგონია, რომ ხშირად არის გარკვეული სოციალურ მედიაში რჩევები ვრცელდება, მოძრაობები იქნება ვარჯიშის არა პროფესიონალების მიერ, როგორც არის ნანა, ვისაც სამედიცინო მხრივაც აქვს განათლება, უბრალოდ ესეთ ცნობილი ინფლუენსერები ყველაფერი, მგონი რომ ეს რაღაცა რისკის შემცვლელიცა, თუ არასწორ მოძრაობებს გავაკეთებ. კაცის კეთის ფოტოები გადიო და ძალიან ლამაზი. აუ კეთი რა კარგი ხარ, თუ როგორ გიხდება. ხო, გისმენთ მე. ხო, ანუ ძალიან რისკის შემცველია, ესე ჩავთე რაღაც ინსტაგრამზე და უსმინე, ანუ ვარჯიშს ვიწყებთ, აუცილებლად ჯერ უნდა მივიდეთ ჩვენს ექიმთან, გინეკოლოგთან კონკრეტულად და უნდა ავიღოთ უფლება, გვაქვს თუ არა ვარჯიშის. და შემდეგ ვიწყებთ. ვერიდებით პირველი ორი თვე ვარჯიშს, როგორც კეთილი მოსაღნიშნო ტოქსიკოსი იყო, ასე შემდეგ, სანამ ნაყოფი კარგად არ მომწიფდება და მიემაგრება და სამი თვის მერე ვიწყებთ ვარჯიშს მსუბუქად, შეიძლება რომ დავიწყოთ ნელი სიარულით და ასე შემდეგ, თუ ვერ მივდივართ ჯიმში და ვერ ვარჯიშობთ. და შემდეგ სიარული ხომ აქვს ყველაზე ჯანსაღი ვარჯიში? კი, ყველაზე ჯანსაღია, მაგრამ ხანგრძლივობა ვარჯიშის, მე ხარ ვიცი ქეთი რამდენ ხანს ვარჯიშობს, მაგრამ არის 30 წუთი, 30-35 თავისი გახურებით და თავისი გაწევით. ანუ რეალურად როცა ამბობენ რომ თითქოს რა თქმა უნდა მითის სახით არის, ხო ეს რო ფერწინა ქამაურსულ არაფერი არ უნდა გააკეთოს ამ პერიოდში, ეს არის ხო ეს არის დამონგრეველი ხო? ქეთი როგორ იქცეოდი 12 წლის წინ ვარჯიშობდი? იცი რა არ იყო რეკომენდირებული მახსოვს. ცალსახად იყო ლაპარაკი რომ არ ღირს და არ დაიტვირთო. ხო, იმიტომ რომ არის საშიშროება მოშლის, აი ზუსტად მახსოვს და ეგ სიტყვა რომ ესმოდა. ხო, აი ეს. ანუ სინამდვილეში ახალი კვლევების თანახმად პირიქით არაფერთ არ შეიძლება უმოძრაობა ორგანიზმისთვის. ორგანიზმი იმისთვის აშექმნა საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ფიზიკური მოთხოვნილებაა რომ ვიმოძრაოთ. მე არ ვამბობ რაღაცა. ხო, ისეთი ვარჯიშები აკეთო რაც მანამდე არ გიკეთებია. ფეხით რო ინტენსიურად. აი ტონუსის შემთხვევაში თუ ქონია რთული ორსულობები, ქალები რომლებიც მიდრეკილნი არიან, მუსლის მოსიშებთ. ხო, არ ვავარჩიშებთ მასაც ეგეთ შემთხვევაში. და კიდე ჩვენი რჩევა არის როგორც ფიზიოთერაპევტების, თუ რა თქმა უნდა ორსულისთვის არის ეს გარემო მისაღები წყალი, წყალში ვარჯიში, სადაც ფილტი უფრო კარგად მუშაობს და წონაც მცირდება, შეუძლია რა წყალში ივარჯიშოს. განსაკუთრებით წყალი კარგია უკვე ბოლო ტრიმესტრებში, აი მართალი მხოლოდ ორსულებზე ვსაუბრობთ, მაგრამ მშობიარობის შემდეგ აი რა პერიოდი ისე მაინტერესებს? მშობიარობის შემდეგ ასე ინფორმაციით სავსებ. ეხლა მერეც მაინტერესებს 12 წლიანი პაუზის მერე რა შეიძლება? აზრთა სხვადასხვაობა. კი, ასე ზოგი კატეგორიულად გრძელავს. საკეისრო კვეთის შემდეგ, აი მაგალითად საკეისრო კვეთის შემდეგ, ისე ჩვენმა გინეკოლოგმა უნდა მოგცეს უფლება ვარჯიშის. ანუ ადრე იყო რომ აი 3 თვე, 4 თვე არ შეიძლება, ანუ არ არის ეგრე რა. ციკლის მოსვლამდე იყო თავი და მე მახსოვს რომ პირველ ციკლის მოსვლამდე იყო ლაპარაკი. შეიკავო დიეტისგან, შეიკავო ვარჯიშისგან, ყოველფრისგან, და ლაქტაციის პერიოდი, ლაქტაციის პერიოდი არ შეიძლება ვარჯიში. ვარჯიში შეიძლება. ორსულობის საშობიერობის შემდეგ და ლაქტაციის დროსაც აქაც რა თქმა უნდა სპეციფიური მიდგომა ჭირდება, ან ბევრი არ უნდა ივარჯიშო, რაღაცა ქოშინი არ უნდა კონდეს ვარჯიშის დროს, სიმძიმეები ისე მსუბუქად იწყებ, ისე რაღაც სპეციფიური ვარჯიშებით, კონკრეტული ვარჯიშებით და ნუ უკვე მე როცა მოძლიერდები ჩვეულებრივად გადადიხარ სხვა ვარჯიშებზეც. ნელ-ნელა გადავინაცვლოთ მოდი ჩვენი მატებისკენ. მეც წამოყვებით მე რაღაცა. მე მგონია რომ ქეთის ქეთი აქეთ გვავარჯიშებს. ხო და იცი რა მინდა ვთხოვო, ეთერში შემოსვლამდე
ისეთები გააკეთე და მე ბოლოს გაგვიკეთე და შეგვეშინე. ვისენებ ამ მდგომარეობაში და რამდენიმე ვარჯიში მაგრამ ჩემი ტოპ ვარჯიში დარწმუნებული ვარ ახლა იგივეს გავაკეთებ იმიტომ რომ სულებით ერთი და იგივე ყველაფერი. სადაც ისვენებს მენჯები, ზურგი და ან ვიწელები ან სულ ასე ვარ სახში იმიტომ რომ აი ეგრევემ სულ უკად ვძნობ თავს. კი. ჯერ თქვენ გარნიო იზაფიშა. რა თქმა უნდა. კარგი, პირველ რიგში რა თქმა უნდა, მოდი შუაში და მე აკეთებდით. აკეთებდით, შეგვიძლია ნუ სამ. მე გიმოგვიერთ, ხო, ისეთ ფორმაში მოდი აქეთ. არა, მე შემოგერთებ, გაი აქეთან. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ხურდებით და გახურება იწყება ტერფიდან. ხელებს დავდებ მენჯებზე და ქუსლებს ავწევთ. და დავწერთ რამოდენიმე მოძრაობა, კეთისთვის ძალიანაც ცნობი მოძრაობა. ავწევთ ქუსლებს და დავწერთ. ეს ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოძრაობა. მარჯვენა მარცხენა ძალიან კარგი ვარჯიშია წვივის კუნთებისთვის. ყველასთვის კარგია ეს. ოდნა უნდა გთხოვოთ, ჩამოწოთ. ალბათ ეს ფეხებს მოადუნებს, ხო, სიმძიმე, რომელიც აწყვება ამ ფეხებს ამ ნაწილს მოადუნებს. და ახურებს კოჭებს, ტერფებს, ფლიანებს. მე ხოლმე საღამოს ვაკეთებ ხოლმე ძილის წინ კიდე ეს ლიმფა რომ აი შეშუპებისგან რომ დაიცალოს. დაიცალოს ხო ფეხი, აი ოდნავ ზემოთ ბალიშზე და ვაკეთებ 20 ჯერ შიგნით, 20 ჯერ გარეთ ტერფებს ხო. ზედატანი და მთლიანი მხარი დავატვირთოთ. და გახსოვთ 12 წლის ან რო ხელების მაღლა აწევანს არ შეიძლება და კი რატო აი არ იძლებოდა იმდენი აკრძალა რომ მე რო ვუთხარი რომ ნუ მე ხა ორნი ვარც მეთქი და რომ ხურდებოდი ეს შეიძლება მეკითხო 1-2 ნაბიჯი წინ გამოდი და შეიძლება მე ამიტომაც მქონდა პირველ ბავშვს პირველ ორსულობაში მე მგონი 22 კილო და მეორეზე ცოცი აი ძალიან დიდი ვიყავ ნახეთ გავაკეთოთ ტრადიციული სკვათი ხელთან ერთად და ზევით ამოვისუნთქოთ პირით, შევისუნთქოთ ცხვირით, ამოვისუნთქეთ. აბსოლუტურად უსაფრთხო ნელი მოძრაობებია, რომელიც ყველა შეუძლია სახლში გააკეთოს თავისთავად, ექიმს უნდა დავეკითხოთ პირველ რიგში და ცოტა ვარჯიშების ვისწავლოთ, მაინც თუ როცა ორსულად ვართ მაინც YouTube-ის ვარჯიშებს ნუ დაუჭერეთ. ხო, აი ამას გულისხმობდი. YouTube-ზე ინფლუენსერები ბევრი ადამიანებს სხვადასხვა ზოგი როგორი სიმძიმეებით ვარჯიშობს. და იდაყვები მომიხარეთ ნეკლებს. მე ძალიან მიყვარს გონიერ სიმძიმეებით ვარჯიში ყოველ. მე ისე მგონია ხო შეიძლება თან პარემ ვიტყვი. ნუ კიც ხო ორსულად არის და ნუ კი მთქო რომ ამერიკაში ყოველ სიმძიმეებით ვარჯიშობსო და უბრალოდ მაინტერესებს რამდენი კილოგრამით. აი მე მაქსიმუმ 3 დავისვენებ. აი ნინი კუშკა არის ესეთი ფიტნეს ინსტრუქტორი რომელიც დიდი შტანგებით ვარჯიშობდა ვარჯიშებს აქვს მანამდეც მიჩვეული იყო და ძალიან კარგად ჩაიარა როგორც ვიცი მის გავშალოთ დასნა სავარაუდოდ ის არის რომ ყველაფერი ისე უნდა გაგრძელდეს როგორც იყოს მინო ორგანიზმი და თუ თავისთავად პრობლემები არის და მიდრეკილი ვარ მუცლის მოშლისგან მსგავს პრობლემები გვაქვს თავისთავად უნდა შევიკავოთ თავი და ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ექიმთან გავიარეთ კონსულტაცია გავშალოთ ფეხები გავშალოთ აი ესე და ჩავჯდეთ კარგად ფოლოდეთ. აი, მაგ მოძრაობას ნამდვილად ვერ გავაკეთე. ხო. გავახუროთ მენჯები. ანუ ფევრი ვარჯიშია მენჯზე ორი. კი, ანუ ხო, ეხა მაგის გვამინდო და ზუსტად აქცენტი არის ყოველთვის მენჯზე. რომ მომამზადოთ მენჯები, ხო, გავხსნათ მენჯები. შობიარობისთვის. შობიარობისთვის. და მარტივად მოხდეს შეგერების პროცესი რომ დაბლა გავაჩეროთ ეგრეთ აკეთებენ ამ მენჯის ვარჯიშებს განსაკუთრებულად ინტენსიურად ეს ხდება მერვე მეცხრეთი რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ მენჯის გახსნას რომ შებიარობა იყოს უმტკივნეულო მე შობიარობამდეც ვაკეთებდი ოთახში ბურთი მქონდა და აი ესე ხტუნავდი როცა ეს ბურთი ტკივილები მქონდა მახსოვს გავტკივრობაც არ გამიკეთებ იმიტომ რომ ნუ არ იყო მტკივნეული ისეთ დონეზე და მარსა მეხმარებოდა ეს ბურთი ხო კი ეს ბურთი ფეურისტვის შენ ხარ ეხა გამამხნევებელი და კი ნამდვილად ის ჩემქმნელი. თან კიდევ რას ვიტყვით, რომ რაღაც ასაკის მე ყოველას აი არის ესეთი მოსასწრება, რომ ახალ 22-23 გააჩინა, რა უჭირს ეგრევე გახდება, ფორმაში ჩადგება, არ ექნება დისკომფორტი. მე მიხარია, რომ ჩვენ სტუდიაში ვამბობთ, რომ 22-ის ქონდა დისკომფორტი და პრობლემები, მოგვიანებით, როდესაც დავფიქრდი. აი ზუსტად და 28 წლის ასაკში თქოს, რომ ხანდაზმულობა იწერება 25-დან ხარ ხანდაზმულობა. უკვე ნუ 31-ის მინდა და 32-ის 35-ის რო უნდა ვიმშვები, რა იცოდაც და თურმე ხო, აი თურმე თუ ორგანიზმს უსმენ და ყველაფერს სწორად აკეთებ და არ იზღუდები ყველაფერში,
ძალიან ნორმალურია, ანუ ალბათ არ არის. ძალიან რაც თქვი აქედან მოდისო, ალბათ სხვანაირი სიმშვიდე და მზაობაც გაქვს ორსულობის და ბავშვის ამასაკში. კი, კი, ნამდვილად დიდი სხვაობა. დაი, ეხა გავიწელოთ, კარგად შემიერთეთ ფითები, ფეთქები უკან. ფართოდ გადავშალოთ მუხლები და ესე ხელებით აი ზარმაზე სამყარო გაწევა. ეხა მეტყვეთ, აი ესე შემიგე ტელევიზორს უყურე. ჩვენ კი შევდივართ. ის მალებს, ასწორებს, აცილებს და ის დისკომფორტი მთელი დღე ფეხზე რომ აი ესე ხო მენჯის არის იდეალური. და თან თქვენ უნცელზე წოლა შეგიძლიათ და ჩვენ ვეღარ წვევით. ასე რომ ეს არის ერთადერთი მდგომარეობა, სადაც პირიქით ხარ. შეიძლება. ისეთ სასიამოვნო სხეულისთვის ორსულობა ამას არ ჭირდება გააკეთოს. არ დაგეი ანა მან სხვა საქმეები კარგი, გავაგრძელოთ. მოდი, ბოლო ვარჯიშიც გვასწავლე. კი ბატონო, გადმოვდივართ 4-ის პოზაში. რა თქმა უნდა, აქ ვაკეთებ ის, რომ მაჯა უნდა იყოს მხრის ქვეშ, ორივე მაჯა რა თქმა უნდა და მუხლი უნდა იყოს მენჯის ქვეშ. აჰა. მუცელი უნდა შევწიოთ. თქვენ ხო წევთ მუცლებში, პრესი, მარჯვენა ფეხი. აჰა. ავწიოთ, ეცადეთ, რომ ფეხის აწევის დროს წელი არ ჩაიწიოს დაბლა. დაიცავით თქვენი პრესით, ქვედა პრესით. შეგვიძლია ეს არის კი საჯდომის ვარჯიში, ბალანსის ვარჯიშიც გავაკეთოთ, საპირისპირო კიდური ავწიოთ. ამოიღოთ, შეგვიძლია ნახეთ, აი ესეთი უკან წავიღოთ, მუხლი მოვხაროთ. ბევრი ვარჯიში შეიძლება ამ პოზაში გაკეთდეს. ბევრი ვარჯიში. თუ დაგვეხლება მხრები, ჩამოვდივართ იდაყზე. და ვაგრძელებთ აწევა. მე რა შეგვიძლია გადავაჯვარედინოთ ფეხი. ნანა, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ხვდები, დაუსრულებელია ვარჯიში. ვარჯიში დიახ. და კეთი მინდა რომ რაღაცა პატარა მოწოდება გააკეთო იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა ორსულად არიან და ვისაც შეიძლება ცოტა უჭირს, ნერვიულობს, სტრესშია. ხო, ესე თებიც ვიცი რა არიან და აი მე მინდა უთხრა გოგონებს, ვიცი რომ ყველა ორსულობა არ არის იდეალური, ზოგი შენარჩუნებაზე წევს, ვიცი და იქიდან წერენ ხოლმე და მთავარია კიდევ ერთხელ გეტყვით რომ აი ყველაფერი მოდის აქედან, ყოველი დილა როცა თენდება, შეიძლება რომ პოზიტივით აივსოთ, იმიტომ რომ ორნი ხართ და გაუფრთხილდით თავს და აკეთეთ მართლა ის ყველაფერი, რასაც ორგანიზმით კარნახობთ, რა თქმა უნდა ზომიერად ყველაფერი და ნაც მეტი გაიღიმეთ ყველაფერი პოზიტივით დაიწყეთ. შედეგი სახეზეა. უღრმესი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა. დაკავებით თქვენაც. ხაზე თქვენი სტუდიის სტუმრები. მადლობა. დაიდობები. ანაბიცი ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი და მოსაყოლი მას შემდეგ რაც ფეხზე ჩაიცმო, ხო? კი ბატონო, ჩვენ